აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. სტუდია კოცის, სოკო სტუდიოს და დიოგენე 2020-ის ბაზაზე. ბეჟან ბარდაველიძე. პერსონაჟის ხატვის პრინციპები ქართულ რეალისტურ პროზაში. თავი მეოთხე. პორტრეტი ცისკრის პროზაიკოსებთან. თუ რამდენად რთული იყო ილია ჭავჭავაძისა და მისი თაობის მხატვრული ამოცანები, ნათელი გახდება, როდესაც გავითვალისწინებთ მაშინდელი ქართული პროზის მდგომარეობას. ქართული მწერლობის მესვეურები გრძნობდნენ, რომ ჩვენი პროზა ჩამორჩა თავის განვითარებაში, რომ იგი ვერ აკმაყოფილებს საზოგადოების გაზრდილ ესთეტიკურ მოთხოვნილებებს. ლავრენტი არდაზიანი ჟურნალ ცისკრის ფურცლებიდან ჩიოდა: ქართული პოეზია უფრო განვითარებულია, მანამ პროზა. ლექსებით სწერენ მსუბუქად, მარტივად, ცხოველად. ყოველი სიტყვა ხტის, თამაშობს. პროზაღა ჩვენი არის მძიმე, მოუდრეკელი. ძნელი, უძლურია სიცოცხლე მოღებული, ცივი, მაშინ როცა ქართული ენა მერხევი და საამოა. ჟურნალი ცისკარი ცდილობდა მკითხველისათვის მიეწოდებინა მაღალ მხატვრული ლიტერატურა და საამისოდ უხვად იყენებდა თარგმანს. 50-იან, 60-იან წლებში ცისკარში იბეჭდებოდა შექსპირის, შილერის, კორნელის, მოლიერის, მარმონტელის, ოქტავ ფელიეს, ბერნარის, ჟანლი ისის, ვიქტორ ჰიუგოს, დიკენსის, ტურგენევისა და სხვათა თხზულებები. განსაკუთრებით ჭარბობს პროზა და ამაშია ცისკრის უდაო დამსახურება ჩვენი მწერლობის წინაშე. სწორედ 50-იან წლებში იქმნება ქართული პროზის რესტავრაცია. კოტეტიშვილი, ქართული ლიტერატურის ისტორია, თბილისი, 1959 წელი, გვერდი 210-216. რესტავრაციის დასრულება ილიას და მის თაობას ხვდა წილა. ცისკარში გამოჩნდა მთელი პლეიადა პროზაიკოსებისა: ალექსანდრე ღურბელიანი, ბერიძე, რჩეულიშვილი, ერისთავი, დანიელ ჭონქაძე, ლავრენტი არდაზიანი, ანტონ ფურცელაძე, პავლე თუმანიშვილი, ხითარიშვილი, თაზიშვილი, ციციშვილი და სხვა. რასაკვირველია, ქართული პროზის აღდგენას თავისი მიზეზები ჰქონდა. კოტეტიშვილს პირველ მიზეზად მიაჩნია საერთო სალიტერატურო ტენდენცია, რომელიც ევროპიდან ჩვენშიც გადმოეკანა. მოთხრობისა და რომანის წამოწყებას სხვა მიზეზებიც ჰქონდა, წერს ვახუშტი კოტეტიშვილი, რაც თვით ამ ხასიათის ნაწარმოების არსებაში იმალება. სახელდობრ ლიტერატურის გვართა შორის პროზა უკეთესად აერთიანებს სინამდვილეს და ფანტაზიას, ნატურასა და მხატვრულ გამოგონებას. აქ ავტორი მეტ თავისუფლებას აგრძნობს, რადგან ყველაფრის ასპარეზი ეშლება. რადგან 50-იან, 60-იან წლებში ლიტერატურას დაევალა ცხოვრების წინამძღოლობა, რადგან მას პრაქტიკული მიზნები დაუსახეს. ამიტომ თავისთავად ასეთმა განწყობილებამ, თუმსოფხედველობამ გამოიწვია მოთხრობის რესტავრაცია და მნიშვნელოვანიც. მართალია, ზემოთ დასახელებული პროზაიკოსებიდან ბევრი ვერ აკმაყოფილებს დიდი ლიტერატურის მოთხოვნილებებს, ბევრი მათგანი მდარედ და უნიჭოდ გამოიყურება, მაგრამ ასე თუ ისე ჩვენი მწერლობა დაუკავშირდა საერთო ევროპულ მოვლენას და ახლა იზღარჩებოდა, რომ მას მშობლიურ ნიადაგზე შეემუშავებინა თავისი მხატვრული სახე, შესაფერი უძველესი ტრადიციების მქონე ლიტერატურისათვის. ეს პროცესი, რომელიც 50-იან წლებში დაიწყო და დღესაც გრძელდება, მოიცავს სხვადასხვა ეტაპებს, საკითხების მრავალფეროვან რკალს. ამის გარკვევა ლიტერატურათმცოდნეობის აუცილებელი ამოცანაა. საკითხების ამ რკალში შედის პერსონაჟის სახის შექმნის საშუალებანი პროზაში, კერძოდ პერსონაჟის პორტრეტის საკითხი. 50-იანი წლების ქართული პროზა, რომელიც ძირითადად რეალისტურია, გრძნობს, რომ პერსონაჟის სრულყოფილი სახის შესაქმნელად არ კმარა ცხოვრების ან გარემომცველი სამყაროს დახასიათება. საჭიროა აგრეთვე პერსონაჟის პორტრეტის წარმოდგენა. ლავრენტი არდაზიანმა და დანიელ ჭონქაძემ ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯი გადადგეს. მაგრამ უნდა ითქვას, რომ ისინი
მაინც და მაინც წინ ვერ წავიდნენ. გმირის პორტრეტის ხატვისას ისინი ძირითადად ეყრდნობიან იმ ტრაფარეტებს, რომელიც ქართულ მწერლობისთვის უცხო არ იყო. განსაკუთრებით ეს ითქმის ლავრენტი არდაზიანზე. სოლომონ ისაკიჩ მეჟღანუაშვილში გმირთა გარეგნული დახასიათება ასეა წარმოდგენილი. გაიანე, სახელი დედა ჩემისა, იყო ლამაზი. ამიტომ რაწამს დახქრივდა, გამოუჩნდნენ იმ წამს თაყვანის მცემლები. ესენი იყვნენ მეზობლები. ერთი ბალაყი, გეონონიაშვილი, რომელსაც არათუ პერანგი არ გაერეცხინებინა მთელ წელიწადს, ხელპირის დაბანაც კი არ იამებოდა. მამაჩემზე მდიდარი კაცი იყო. მეორე მეწვრილმანე გასპარ სარქის ბეგაშვილი, ახალგაზრდა, თავმომწონე, შეძლებული. ეს არის და ეს. სხვა ამ გმირების გარეგნული ნიშნების შესახებ არაფერია ნათქვამი. ლუარსა ბრაინდადის დასახასიათებლად წერალი სჯერდება მხოლოდ მის წლოვანებაზე მითითებას. იქვე წირვას ისმენდა ერთი ყმაწვილი ვაჟი, 16 წლისა. ყველაზე ბოლოს გამოვიდა 16 წლის ვაჟი. როდესაც მწერალს სურს უფრო სრულყოფილად გვიჩვენოს გმირის გარეგნობა, იგი ამ შემთხვევაში გვესაუბრება გარეგნობით გამოწვეულ შთაბეჭდილებებზე, რაც ვერ ჩაითვლება პორტრეტულ დახასიათებად. ლუარსაბის დიდკაცურ შესახედაობამ, იმაზე წრფელმა და ტკბილმა ლაპარაკმა, ზრდილობამ და მეტადრე მშვიდმა სახის მეტყველებამ გაუბნია დედაჩემს ეჭვები. აქ არა მარტო ენაა მძიმე, მოუდრეკელი, სიცოცხლე მოღებული, ცივი, არამედ სხვა მხატვრული საშუალებებიც დაუხვეწავია, მოუქნელი და ჩამოუყალიბებელი. ეს განსაკუთრებით ნათლად გამოჩნდა პორტრეტის მაგალითზე. პორტრეტული ხერხები, რომელსაც მიმართავენ დასახელებული პროზაიკოსები, მარტივია, პრიმიტიული და არასაკმარისი. ერთფეროვნება აღწერითი ხერხებისა ამ პორტრეტებს ინდივიდუალურ სახეს უკარგავს და ტრაფარეტებად აქცევს. მდგომარეობა ასე წარმოგვიდგება. მწერალი პერსონაჟის გამოჩენისთანავე გვიხასიათებს მის გარეგნობას. იძლევა პერსონაჟის ავტორისეულ დახასიათებას, მეტყველი სახელით ლავრენტი არდაზიანი. რადგან ნაწარმოებში პერსონაჟები შეიძლება ბევრნიც იყვნენ, მწერალი მკითხველის ყურადღებას ამდენჯერვე აჩერებს მათ დახასიათებაზე. თან ხშირად არავითარი პროპორცია არაა დაცული. მორჩილში მესამე ხარისხოვანი პერსონაჟის გოჩუნას აღწერილობას მეტი ადგილი უჭირავს, ვიდრე პირველ ხარისხოვანის მიხაკოსი. როგორც წესი, პერსონაჟი დახასიათებულია გამოჩენისთანავე, ხოლო შემდეგ მწერალი არავსებს ამ დახასიათებას რაიმე ახალი შტრიხით, ახალი პორტრეტული დეტალით. ესე იგი, პერსონაჟის პორტრეტი სტატიკურად გამოიყურება, ერთხელ და სამუდამოდ ჩამოყალიბებულად. ყველაზე უფრო გავრცელებულია პერსონაჟის ზოგადი, თანაც სუბიექტური დახასიათება. გაიანე, სახელად დედაჩემი, იყო ლამაზი. ეს იყო მშვენიერი, მაგრამ რომლისა არსად მინახავს. შედარებები და ეპითეტები, რომლებსაც უხვად მიმართავენ ჩვენი მწერლები, არ სცილდება გავრცელებულ ტრაფარეტს. ალვის ხესავით ტანი, შავი გიშრისფერი თვალები, ბროლის შუშა თითები. ერთ-ერთი ძირითადი ხერხია აგრეთვე პერსონაჟის წლოვანებისა თუ ასაკის მითითება. მე მაშინ ვიყავი 16 წლისა. იქვე წირვას ისმენდა ერთი ყმაწვილი ვაჟი 16 წლისა. იმას სახეზე ცხოვლად ეწერა რიცხვი წელიწადებისა. 38. რატომ 16-ის? რატომ 38-ის? მწერალი არ ცდილობს რაიმე დატვირთვა მისცეს გამოყენებულ მხატვრულ დეტალს. რაიმე მოტივირება გაუკეთოს მოთხრობის მსვლელობისას. სხვა პორტრეტული საშუალებებიდან გამოყენებულია მხოლოდ ჟესტი, იშვიათად მიმიკა. თითქმის არ გვხვდება გმირთა განლაგება მოქმედების ადგილზე, მიზანსცედა. ასევე იშვიათია ჩაცმულობის აღწერა, ხოლო სადაც არის, თითქმის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს პერსონაჟის სოციალური ან ფსიქოლოგიური ბუნების ასახსნელად. წერალი გრძნობს პორტრეტული საშუალების ნაკლებობას და ცდილობს ეს შეავსოს თავისი წმინდად ემოციური შთაბეჭდილებების ჩართვით პორტრეტულ დახასიათებაში. წერალს მიაჩნია, რომ პერსონაჟის პორტრეტის გადმოცემაში უპირატესობა სახვით
ხელოვნებას, მხატვრობას, ქანდაკებას ეკუთვნის და ხშირად იშველიებს მათ. ალექსანდრას მიერ მიხაკოს პორტრეტის დახატვა მისივე სინანული. ოხ, რატომ ხატვარი არა ვარ, ლავრენტი არდაზიანი. მარჯვენა ხელზე დაყრდნობილი, თავჩამოკიდებული, საშინელი ყვითელი ვარდო გვანდა წუხილის სტატუას და იყო ჭეშმარიტად მშვენიერი. დანიელ ჯონკაცე. ასევე ხშირია მწერლის მიერ თავი რომ აარიდოს პერსონაჟის პორტრეტის დაწვრილებით გადმოცემას სხვისი ავტორიტეტის მოშველიება ან სხვასთან შედარება. საუკეთესო მაგალითია სურამის ციხიდან გულის ვარდის აღწერილობა. მე ისე ვერ ავწერ იმ გოგოს სილამაზეს, როგორც ცხონებული ჩემი გამზრდელი, რომლისგანაც გამიგონია ეს ამბავი და ამიტომ დავანებებ თავს. ალვისა ხესავით ტანი, შავი გიშერივით თვალები, ბროლის შუშა თითები. ერთი სიტყვით, სიკო, შენ სკატოზე უფრო ლამაზი. საერთოდ იგრძნობა, რომ პროზეიკოსები ვერ არიან დაინტერესებული პორტრეტების ხატვაში. თუმცა კი შეგნებული აქვთ ამის საჭიროება. მათი პორტრეტები მოკლებულია სიცოცხლეს და უფრო ნეგატივებს მოგვაგონებს. მწერალი მართალია ახერხებს მკითხველის ფანტაზიის თავისი სურვილისამებრ წარმართვას, მაგრამ მას არ ყოფნის ოსტატობა, რომ მისი გმირები არ იყვნენ სქემატურნი, სიცოცხლეს მოკლებულნი. ეს გასაგები გახდება თუ გავითვალისწინებთ პორტრეტული ხელოვნების ერთ ძირითად პირობას. პორტრეტი თავისი ბუნებით რეალისტურია. იგი წარმოიშვა როგორც ადამიანის მიმსგავსებული გამოსახულება, ხოლო საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბდა როგორც ადამიანის გარეგნული და ფსიქოლოგიური დახასიათების ერთ-ერთი საუკეთესო ხატრული შემოქმედებითი საშუალება. ლიტერატურული პორტრეტიც თავისი ბუნებით რეალისტურია. ამასთანავე იგი ჩამოყალიბდა პორტრეტული ხელოვნების განვითარების, ფერწერა, ქანდაკება, უმაღლეს საფეხურზე. ლიტერატურული პორტრეტი პერსონაჟის დახასიათების, პერსონაჟის სახის შექმნის ერთ-ერთი ძირითადი საშუალება გახდა მე-19 საუკუნის დიდი ევროპული პროზისათვის და სწორედ რეალისტური პროზისათვის. გასაგებია, რომ ქართული რეალისტური პროზა, რომელიც 50-იან წლებში ფეხს იდგამს, ვერ მოგცემდა სრულყოფილ რეალისტურ პორტრეტს. შესამზადებელი პროცესი აუცილებელი იყო და ეს ჩვენმა პროზამ ამეტაბზე შეძლო. ახლა უკვე ცხადია, რომ ქართული პროზა თავისი აღდგენა განვითარების პერიოდში პერსონაჟის გარეგნობის ხატვის იმ გვარგზას ამკვიდრებდა, რომელსაც ადგენენ ევროპულ მწერლობაში მერიმე, ბალზაკი, ფლობერი და სხვა, ხოლო რუსულ მწერლობაში გოგოლი, ტურგენევი, დოსტოევსკი. ლავრენტი არდაზიანი და დანიელ ჯონკაცე და ცისკრის სხვა პროზაიკოსები თავისი ნიჭისა და ტალანტის შესაფერისად ცდილობდნენ შეექმნათ პერსონაჟის რაც შეიძლება დამაჯერებელი რეალისტური პორტრეტი. ამ დროს იქმნება ილია ჭავჭავაძის ბრწყინვალე პროზა, რომელსაც წილად ხვდა ქართული პროზისათვის სავსებით თანამედროვე ჩამოყალიბებული სახე მიეცა, როგორც შინაარსობრივად ასევე ფორმის მხრივ. აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. სტუდია კოცის, სოკო სტუდიოს და დიოგენე 20-20-ის ბაზაზე. ბეჟან ბარდაველიძე. პერსონაჟის ხატვის პრინციპები ქართულ რეალისტურ პროზაში.